ჩემთან კონსულტაციაზე თითქმის ყოველი მეორე აი ამას მეუბნება. ეს წონა არასდროს არ ვყოფილვარ. თუ შენც მსგავს სიტუაციაში ხარ, უყურე ამ ვიდეოს ბოლომდე. ყველაზე მთავარი მიზეზი, რის გამოც ვერ ინარჩუნებ დაკლებულ წონას, არის ის, რომ შენ არ ცვლი აზროვნებას და თუ არ შეცვლი აზროვნებას, შედეგი არ შეიცვლება. იმიტომ რომ, როდესაც შენ ისახავ მოკლევადიან მიზანს, რომ ორ კვირაში, 10 დღეში და ასე შემდეგ გინდა დაიკლო 5, 10 ან 15 კილოგრამი, ეს შენი ორგანიზმისთვის არის ძალიან დიდი სტრესი. და რომც მიაღწიო ამ მიზანს, გრძელვადიან პერსპექტივაში ვერ შეინარჩუნებ მიღებულ შედეგს. ვიცი რომ ყველას სწრაფი შედეგი უნდა, მაგრამ თუ გინდა რომ შეინარჩუნო მიღებული შედეგი, უნდა გქონდეს მოთმინება და ჩადო მაქსიმალური ძალისხმევა სწორკვებასა და ფიზიკურ აქტივობაში. თუ გინდა დაგეხმარო, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაიკლო წონაში და აღარ გეშინოდეს მომატების, ინდივიდუალური კონსულტაციისთვის მომწერე პირადში სიტყვა გასაუბრება.